ლელო-ბურთი გურიაში ლანჩხუთის რაიონში შეჯიბრის დაწყებამდე 1 საათზე ნაკლები რჩება. მანამდე კი სოფელ შუხუთში სახალხო დღესასწაული ტარდება, გამოფენილია ხალხური რეწვის ნამუშევრები, გეგმება მემორიალის გახსნა, საჩვენებელი ჭიდაობა. კონცერტს გამართავს ჯგუფი მგზავრებიც. გურიაში ჩავიდნენ მთავრობის წევრები, უცხოელი ტურისტები, საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები. ლელო-ბურთში კი ერთმანეთს სოფლის მცხოვრებლები დაუპირისპირდებიან, გამარჯვებულს გარდამავალი თასი გადაეცემა. ერთ წელიწადში კი სოფელს ლელოს მუზეუმიც ექნება, ამორტიზებული კულტურის სახლის რეაბილიტაცია, სადაც მუზეუმი განთავსდება, შუხუთში უახლოეს დღეებში დაიწყება. სამშაობს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო განახორციელებს. ეს არის ტრადიცია, რომელიც ძალიან ამაყად და ორიგინალურად შეგვიძლია ვაჩვენოთ თემსოფლის. და ალბათ შორეულ მიზანიც ეგ არის, რომ შუხუთში აი ამის სანახავად ის, რაც დღეს მოხდება აქ, ჩამოდიოდეს ძალიან ბევრი უცხოელი ტურისტი. იმიტომ რომ ასეთ რამ მართლა არ სადარხდება. ეს არ არის არც ტომატო ფესტივალი და არც ბალეშები ჩხუბი, ესა რეალური ამბავი, რომელსაც წარსულიდან მოდის, ძალიან ღრმა წარსულიდან. ეს არის რაინდული, ლამაზი, მშვენიერი და მნიშვნელოვანია, რაც ყველაფერი გურიაში ხდება. რაც შეხება ის, რაც გურულების ოცნება იყო, მე მინა ყველა გურულს უთხრა, რომ პირდები, რომ შემდეგ წელს აი ამ ტერიტორიაზე ექნება სერიოზული მუზეუმი, რომელიც ასახავს ყველა იმ შეჯიბრებას. ეს არის წლებში გაწერილი საბოლოო ჯამში, რომელიც უამრავი ადამიანის თანასიყვარულს, თანამეგობრობას ეხება და მიხარია, რომ ეს ყველაფერი აღგუმის პირველი დღესასწაულს ემთხვევა. ის ტრადიცია, რაც ქართულ ამ ეროვნულ სპორტს გააჩნია, ალბათ ოდითგანვე იყო ცნობილი და ქართველი და მით უმეტეს ბურული ცხენოსნები ცნობილი არიან თავიანთი ტრადიციებით.